ეს არის ახალი 12-ზე 12 ადამიანი დაიღუპა ათეულობით კი დაშავდა ეგვიპტეში 11-სართულიანი საცხოვრებელი სახლის ჩამონგრევის შედეგად უბედური შემთხვევა ქალაქ ალექსანდრიაში მოხდა შემთხვევის ადგილზე სამძებრო სამუშაოს სამუშაოები ამ წუთებშიც მიმდინარეობს მაშველებმა ჯერ მხოლოდ ორი მცირეწლოვანი ბავშვის გადარჩენა მოახერხეს ნგრევის ზუსტი მიზეზი ჯერისა უცნობია ცნობილია მხოლოდ ის რომ სახლი რომელიც ჩამონგრა ახლა დაშენებული იყო გამოძების წინასწარი ვერსიით ჩვენობის ბოლო სართული უნებართოდ იყო აშენებული რასაც შესაძლოა გრევა გამოეწვია დანგრეული ასევე კორპუსის გვერდით მდებარე რამდენიმე შენობაც. თურქეთის ქალაქ დიანბაკირში ქურთ დემონსტრანტებსა და პოლიციას შორის შეტაკება მოხდა ვითარება მას შემდეგ დაიძაბა რაც პროქურთულ მშვიდობისა და დემოკრატიის პარტიას რეგიონის გუბერნატორმა აქციის ჩატარების მოთხოვნაზე უარი უთხრა. აქციის ერთ-ერთი მთავარი მიზანი დაპატიმრებული ქურთის სამხედრო ლიდერის აბდულა ოჯალანის გათავისუფლების მოთხოვნა უნდა ყოფილიყო. აკრძალვის მიუხედავად პარტიის მხარდამჭერები ქუჩაში მაინც გავიდნენ. დემონსტრანტებმა პოლიციელებს ქვები და აგრეთვე წოდებული მოლოტოვის კოქტეილები დაუშინეს. შეტაკების შედეგად დაშავდნენ როგორც აქციის მონაწილეები ასევე სამართალ მცველებიც. ჰილარი კლინტონის ვიზიტი ეგვიპტეში საპროტესტო აქციების ფონზე მიმდინარეობს. ვიზიტის პირველ დღეს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ეგვიპტის ახალ პრეზიდენტს შეხვდა და მხარდაჭერა გამოუცხადა. კლინტონი პირველი ამერიკელი მაღალჩინოსანია, რომელიც საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ქაიროში ჩავიდა. ანტიამერიკული შეძახილები ისმოდა ქაიროში იმ სასტუმროსთან, სადაც ჰილარი კლინტონი დაბინავდა. პროტესტის ნიშნად დემონსტრანტებმა შეერთებული შტატების დროშა დაწვეს. აქ იმიტომ მოვედი, რომ ვეწინააღმდეგები ამერიკის პოლიტიკას ეგვიპტის მიმართ და იმას, რასაც ამერიკელები ეგვიპტეში აკეთებენ. მორსი ეგვიპტის პრეზიდენტად ამერიკის გეგმების განსახორციელებლად დასვეს. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი კი მისთვის მითითებებისა და ბრძანებების მისაცემად ჩამოვიდა. აქციის მონაწილეები ეგვიპტის ახალი პრეზიდენტის დასჯასაც მოითხოვდნენ. პრეზიდენტმა თავისი ფიცი დაარღვია და ამიტომაც უნდა დაისაჯოს. მან პარლამენტის მუშაობა აღადგინა, ეს კი კანონით დანაშაულია. საპროტესტო აქცია იმართებოდა პრეზიდენტის სასახლეს, სანაც იმ დროს, როდესაც შეერთებული შტატების პირველი დიპლომატი პრეზიდენტ მორსის ხვდებოდა. შეხვედრის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე ჰილარი კლინტონმა ეგვიპტელ ხალხსა და ხელისუფლებას ვაშინგტონის მხარდაჭერა გამოუცხადა. დემოკრატიის მიღწევა რთულია, ჩვენ ამისთვის 236 წელია ვიღწვით. ეს პროცესი დიალოგს, კომპრომისსა და ნამდვილ პოლიტიკას საჭიროებს. ამიტომაც გსურს დაგეხმაროთ, მაგრამ გადაწყვეტილება არა შეერთებულმა შტატებმა, არამედ ეგვიპტელმა ხალხმა უნდა მიიღოს. სახელმწიფო მდივანი ჟურნალისტებს პრეზიდენტთან შეხვედრის დეტალებზეც ესაუბრა. პრეზიდენტს ეგვიპტის დემოკრატიული განვითარების მნიშვნელობაზე ვესაუბრე და მას მისი საჯარო პირობა შევახსენე, რომელიც ყველა ეგვიპტელის, მათ შორის ქალებისა და უმცირესობების უფლებების დაცვას ეხება. ვიზიტის მეორე დღე შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ეგვიპტის უმაღლესი საბჭოს შეიარაღებული ძალების მეთაურს შეხვდება. ახლო აღმოსავლური ტურნეს ფარგლებში დღესვე ჰილარი კლინტონი ეგვიპტიდან ისრაელში გაემგზავრება. ყაზახეთის ბაიკონურის სადგურიდან კოსმოსურმა ხომალდმა საუზმა სტარტი აიღო ბორძე იაპონელი, რუსი და ამერიკელი ასტრონავტები იმყოფებიან ეკიპაჟის წევრები დედამიწიდან 385 კილომეტრის დაშორებით საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე ნასას ინჟინერსა და ორ რუს კოსმონავტს შეუერთდებიან. მას შემდეგ რაც შეერთებულმა შტატებმა შატლების კოსმოსში გაგზავნის პროგრამა შეაჩერა, რუსული კოსმოსური ხომალდის საუზი ერთადერთია, რომელიც საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე ექსპედიციას აგზავნეს. ორბიტაზე კვლევითი კომპლექსების მოწყობისთვის 100 მილიარდი დოლარი დაიხარჯა. ბასტილის დღის კულმინაცია საფრანგეთში ეროვნული დღესასწაულისადმი მიძღვნილი საზეიმო ღონისძიებები პარიზში გრანდიოზული ფეერვერკითა და ღია ცისქვეშ დისკოტეკით დასრულდა. კლასიკურ დისკო მუსიკის ფონზე ყველასთვის მოულოდნელად ეიფელის კოშკზე უზარმაზარი დისკო ბურთი ჩამოკიდეს, რამაც შემდემარსი ნამდვილ დისკოტეკად აქცია. ყოველი წლის 14 ივლისს ფრანგები ბასტილის ციხის აღების წლის თავს აღნიშნავენ. წელს ეს დღე საფრანგეთში უკვე 223 ზეიმეს.